არც ცუდია დორთკომა ბათუმის ქუჩებში სტრიტ არტური მოაწყო. ბათუმის ამბანის კოშის მიმდებარე ტერიტორიიდან ელექტრომატარებლით ის პუნქტები გაიარეს და დაათვალიერეს, სადაც არტისტებმა ხელოვნების ობიექტები შექმნეს. არტ ფესტივალი ბათუმში 21 ივნისს დაიწყო. ქართულმა და ფრანგმა მხატვრებმა ერთი კვირის განმავლობაში ბათუმის სხვადასხვა ქუჩაზე კედლები მოხატეს. ორგანიზატორები იმედოვნებენ, რომ მაღალი ხარისხით შესრულებული გრაფიტი ტურისტული პოტენციალის ამაღლებას შეუწყობს ხელს. ერთი კვირის განმავლობაში ბათუმში მიმდინარეობდა სტრიტ არტ ფესტივალი. ჩვენმა ფრანგმა მეგობრებმა, ძალიან მაღალი დონის პროფესიონალმა არტისტებმა სტრიტ არტის მოხატეს რამოდენიმე ადგილი ქალაქში. ნახავთ ახალ სტრიტ არტ მარშრუტს, რომელსაც დახვდება წელს ბათუმი ახალ ტურისტულ სეზონს. გარდა ამისა, დღევანდელ აქციას უძღვნით, რა თქმა უნდა, ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებას და საქართველოს ისეთ დიდ ნაბიჯს ევროკავშირისაკენ და დასავლეთისაკენ. ეხლა ვწმუნდები, რომ ძალიან სასიამოვნო იყო ასეთი პროექტის დაფინანსება და ძალიან სასიხარულოა, რომ აი ამდენი ადამიანი შესწკერის ასეთ ლამაზ ქუჩებში, ასეთ ლამაზ ნახატებს და ვართ ბედნიერები. მარტო მე არა, მთელი ბავშვები და მთელი მოსახლეობა აი ესეთ სიამოვნებით ყოველდღე შესწკერის ასეთ სურათებს.